Organizația Gorbis uახლესი კვლევის თანახმად ხალხის ძალის შეხედულებებსა და მოქმედებებს გამოკითხულთა 46% ემხრობა. Ხოლო საქართველო-რუსეთ-უკრაინის ომში საქართველოს არ ჩართვას მოსახლეობის 81% უჭერს მხარს. Კვლევის ეს შედეგები გვიჩვენებს, რომ მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილისთვის მისაღებია ის პოლიტიკური დღის წესრიგი, რომელსაც ხალხის ძალა აწარმოებს. Am politicuri ritorikis tavari leitmotivi aris martlis tkmis principi, anu is risi dakvetats didi khania sakartvelos mosakhleobashi arsebobda. Mosakhleoba mteli organulobit gzdnobda rom magalitad sakartveloshi arsebobs mekhute kolona, romelits kveqnis gareta daudzinebeli megobrebit aris tsakhezebuli. Khalkhi aseve khvdeboda rom amavneblebis shesakhep arasatanadot an arasakmarisad miezodeboda informatsia tu shepasebebi. Am politicuri მავნებლობის ორგანიზებული სიღრმისეული და რესპექტაბელური ფორმებით მხილება საზოგადოების დიდი ნაწილისთვის სასიამოვნო სიახლეა. Ჩვენ როგორც სახელმწიფო ორგანიზებულები ვართ პოლიტიკურ სისტემაში, რომელსაც წარმომადგენლობითი საპარლამენტო დემოკრატია ჰქვია. Am სისტემაში სუვერენიტეტის წყარო არის ხალხი. Მაშასადამე ხალხი საკუთარ ძალაუფლებას ახორციელებს წარმომადგენლობითი ორგანოს მეშვეობით. Ესე იგი ხელისუფლება სხვა არაფერია თუ არა ხალხის მიერ არჩეული პოლიტიკური ძალისთვის ძალაუფლების დროებით გადაცემის გზით განხორციელებული ხალხის ნება. Ეს ამ პოლიტიკური სისტემის უპირატესობაა, თუმცა ეს ამავე დროს მისი ნაკლიცაა. Მართლაც მოსახლეობის დიდი ნაწილი სისტემის წარმომადგენლობითი ბუნების გამო არ არის უშუალო და ყოველდღიურად ჩართული პოლიტიკაში. Ადამიანთა უმრავლესობა ფიქრობს სარჩოს შოვნაზე, განვითარებაზე, შვილებისთვის განათლების უზრუნველყოფაზე და მრავალ სხვა ყოფით თუ სოციალურ საზრუნავზე. Გამომდინარე აქედან ისინი დამოკიდებულნი არიან პოლიტიკურ წარმომადგენელთა კეთილსინდისიერებაზე და გაბედულებაზე. Განუმარტონ პოლიტიკურ ველზე მიმდინარე მოვლენები კულტურფელად და გასაგებად აუხსნას შიგნიდან თუ გარედან მომდინარე საფრთხეები. Სწორედ წარმომადგენლობითობა ამ სისტემის ერთ-ერთი მთავარი ნაკლი. Მართლა ჩვენ ვადევნებთ ხალხის შეცდომაში შეყვანის ორკესტრირებულ მცდელობებს ხალხის ზოგიერთი წარმომადგენლის კერძოდ ნაცლიბერალ პოლიტიკოსების მხრიდან. Fake-ებით, მანიპულაციებით, სიგიჟით, უაზრო ეპატაჟით, ქვეყნის მოძულეობით, უსამშობლოობით, ანტისახელმწიფოებრიობით და ბევრი სხვით. Სწორედ ეს სისტემური ნაკლოვანება დააზღვია ხალხის ძალამ, თავისი წერილებითა და მტკიცე პოზიციით გაეზიარებინა მოსახლეობისთვის საფრთხე, რომელიც ჩვენს ომში ჩათრევას გულისხმობდა და უფრო ცხადად დაენახებინა ქართული პოლიტიკის ნაგებობის რაობა, იმ ნაგებობისა, რომელსაც მეხუთე კოლონის მავნებლები და ჩვენი დაუძინებელი მეგობრები ორკესტრირებულად უთხრიან ძირს. Ხალხს ჭირდება სიმართლე. Სიმართლისა და ინფორმირებულობის გარეშე მისი ძალა შეიძლება არასწორი მიმართულებით წარიმართოს და დესტრუქციულ, საკუთარი თავის დამაზიანებელ მიზნებს მიემართოს. Მართლა ჩვენ ვართ მრავალათასწლოვანი კულტურის შვილები, დაგროვილი კოლექტიური მეხსიერებითა და გამოცდილებით. Თუმცა ისტორიულად ჩვენს თვითმყოფადობაში გამწევი ძალა მეწილა კულტურა იყო, ხოლო პოლიტიკურად დიდ იმპერიათა საჯილდაო ქვა ვიყავით. Სწორედ ამიტომ ჩვენს კულტურულ არსენალში არსებულ ღირებულ მომენტებს ვერ ან არასათანადოდ ვავლენდით პოლიტიკურ სცენაზე. Სწორედ ამიტომაა, რომ დღემდე არასამთავრობო ორგანიზაციები თუ მეხუთე კოლონის სხვა წარმომადგენლები ასე თუ ისე ახერხებდნენ თავიანთი მანკიერი დღის წესრიგის გატარებას. Ხალხის ძალა ცდილობს და როგორც გორბის გამოკითხვა აჩვენებს წარმატებულად დაამკვიდროს ახალი პოლიტიკური კულტურა, სადაც პოლიტიკური ინკუბატორში გამოყვანის შაბლონებს აღარ ენიჭებათ მნიშვნელობა, სადაც პოლიტიკური თუ გეოპოლიტიკური ვითარება ნათლად მიეწოდება ხალხს, სადაც ევროპარლამენტარის კრიტიკა მომაკვდინებელ ცოდვად აღარ ითვლება, სადაც საქართველო უპირველეს ყოვლისა მხოლოდ სადღეგრძელო კი არა, არამედ პოლიტიკური ყოველდღიურობის შინაგანი მამოძრავებელია. Პოლიტიკური პროცესების წარმართვის სტანდარტი ახლა უფრო მაღალია. ეს სტანდარტი, მათ შორის ორგანიზაცია ხალხის ძალის გაბედული ნაბიჯების დამსახურებაცაა. ამ ქვეყნის შიდა და გარემტრებმა იციან, რომ აუცილებელ სიმართლეს ქართველი ამომრჩეველი ყოველთვის შეიტყობს და რომ პოლიტიკური კულტურა და თვითშეგნება ჩვენ საზოგადოებაში დგას იმ სტანდარტზე, რომლის თანახმადაც არ არსებობს ტაბუდადებული თემები. Ქართული საზოგადოება ემყარება იმ რწმენას, რომ ლაპარაკი ყველაფერზე შესაძლებელია და აუცილებელია. Მეტიც, ასეთი ღიაობა წინაპირობაა პოლიტიკური თვითგადარჩენისა და ეროვნული სუვერენიტეტის გაძლიერებისთვის.